მაგრამ თუ შენ არ განსაზღვრე, რომ ეს მუქა და შამათია თუ უბრალოდ ქვიში, ისე შამათს ვერ დავ. ესე გამოდის, რომ თავდაცვას აუცილებელი. ახლა მოდით უკიდან დავიწყოთ. თუ იცი თავდაცვა და ცხადია ჩვენი აქედან ქიში არა, იმიტომ რომ ეს თავს დაიცავს. ხო? და შესაბამისად, რაცა უკვე ეს მუქარე და ეძებ უკვე იმასაც, ხო, რომ საიდან მაშინ, ხო? და პოვა. ესე მივდივართ შამათამდე, ხო? აქ მთელი აი პროცესია, სადაც ბავშვი იწყებს აზროვნებას და ნახეთ, პირდაპირ შამათზე არ არის ორიენტირებული. ის ორიენტირებულია კი ბატონო მეფეს უყურებს, მის შესაძლებლობებს სადღაც დაადგილება, მაგრამ ასევე თავდაცვას აქცევს ყურადღებას, მუქარას აქცევს ყურადღებას და თავდაცვა ამის მერე აკეთებს შამათს. ნუ აი აქაც უკვე ცხადი გახდა რატომ არის. დაიწყო ვთქვათ მუქარა, აყვანა, შემდგომ ამას მოყვა თავისთავად თავდაცვა და ამის მერე ხდება უკვე შამათის განხილვა. ნუ ეს თავდაცვის ძირითადი იდეა ჩვენთვის ცნობილია, ეს არის. აი პირველ ნახეთ გადაადგილება უსაფრთხო ფორმის. კიდე ერთხელ ხვდება ხო ეს უსაფრთხოება, კიდე ხაზი გასწია, იმიტომ რამდენჯერ მეორდება. ხვდებით ეს თემა, ეს საკითხი. იმ ფიგურების დაცვა, გაბნობა, რომლებიც იმყოფება მუქარის ქვეშ. ასევე სამი ზნეები დაახლოებით, სამი ზნეები, ხო? აყვანა იმ ფიგურისა, რომელიც ქმნის მუქარას. ხო, ანუ იგი თავგანსხმელების განეიძავება და ნუ ჩაფარება, გადაღება ხაზისა, მოდით ესე ვთქვათ, სადაც ასევე აი მნიშვნელოვანი საკითხი. აი მოდით ახლა ვნახოთ. პირველი, ხო, რას ვაკეთებთ? როგორი ფიგურა გაჰყავთ საფრთხის ქვეშ? ნუ დავალება შესაბამისად მოცემულობ და მონიშნო ის ფიგურა, რომელიც იმყოფება საფრთხის ქვეშ. აი დაახლოებით აქ რა არის მნიშვნელოვანი? ხო, ჩვეულებრივია ნებისმიერი გააკეთე, მაგრამ კითხვას როგორ დავსვათ? ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. როგორ უნდა დავსვათ კითხვას, ხო? აი ვაკეთებთ. შემოხაზე საფრთხეში მყოფი ფიგურა. ხო, ცხადია, აი აქაც უკვე ბავშვი ხვდება, რომ აი ფედარია საფრთხეში. ხო, ესე იგი მას ჭირდება გარკვეული პატიმრობა, ხო? ნუ სანამ ის საშუალებას იცავ. შემდგომ, აი კლოუნი, რომელიც იმყოფება ასევე საფრთხეში. ნუ ამასაც თავისთავად უკვე ბავშვი ხედავს. ანუ პირველი ნახეთ რა შეიძლება. ისე ფიგურა, რომელიც საფრთხეშია და ფიქრი იმაზე შემდგომ როგორ ეტაპობრივად, როგორ დაიცვა შემდგომ ამ მუქარიდან გაყრა. გადაადგილება უსაფრთხო წესით. ეხლა ნახეთ აქ როგორ არის. ვაძებთ ხო სამუშაო ითამაშოს პატარა შევედი სავარჯიშო მიდიპარებენ გადაადგილდეს უსაფრთხოდ, მონიშნოს ის სიუჟეტი თუნდაც სავარჯიშოში, სადაც ეს ფიგურა უსაფრთხოდ გადაადგილდება, აი მაგალითად შემოდის ხო რაღაც ეს უსაფრთხო ისეთი და შემდგომ ასევე აღნიშნავს სპეციფიურ ნიჭებს, სადაც მას ფედარს არ შეუძლია გადაადგილება. ესეც ეხმარება აღთქმაში. იმისა თუ სადაა ამ ფედრისთვის უსაფრთხო უჯრედი და სად უკვე ის საფრთხის ქვეშ ყოფილა. აყვანა იმ თავდაცვის კიდევ ერთი მეთოდი, აყვანა იმ ფიგურისა, რომელიც ქმნის მუქარას. ყველა პირველი იქაც აი ნახეთ ფიქრს იწყებს აქ ბავშვი, უკვე მოცემულია და დავალება აქვს მიცემული, რომ უნდა ეს ამ გააკეთოს, ხო, რას შემოხაზავს. პირველი ფიქრს იწყებს იმის, რომ პოულობს საფრთხეში, აი ეს. ნუ რასაც შესაბამისად მოყვება, რომ მუქარა ხედრით და საჭიროა ამ ხედრით განვითარება. მიყვანს და იცავს. ანუ აქაც გამოყვანდა იქ, რომ აი ამ თანმიმდევრობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეხლა ბავშვმა შეიძლება ისეც და ათამის ამ რუკს მიმართ ბევრჯერ მიფიქსირა კონცეფტ, ანუ აი როგორ აზრობს ჩვენ როგორ შეიძლება ხო ვერაფერს ვერ ვხვდით, ჩვენ არ ვიცით ის როგორ აზრობს, ხო? მაგრამ როგორ ჩამოუყალიბეთ ეს ყველაფერი, როგორ მოვედით აქამდე, აი აქ უკვე ცხადია რომ ბავშვი ესე იწყებს ზუსტად ფიქრს და აზრობას. იმ ფიგურის დაცვა, რომელიც საფრთხეშია, ხო? აქაც ნახეთ ისევ საფრთხეში და აქ უკვე შემოდის თემა უსაფრთხოდ დავიცვათ ეს ფიგურა. აი უსაფრთხოდ დავიცვათ, ანუ ამ შემთხვევაში მეტი შეხვიდრი არ ვარ და რადგან ის დაიწყო და აი თუნდაც ეს ერთი შეხვიდრი, ისევ იმ თემას მიუბრუნდები, ხო, უსაფრთხო გადაადგილებას გაფასებს. და მე ხო აქ ვერ გააყენებს ეს იმის გამო რომ მუქარას და შამათს. და შემდგომ უკვე პოულობს აქ. კარგი, კი შეიძლება შესწრომილი, რა თქმა უნდა, მე არ ვიტყვი, რომ შესწრომილს გაკეთებენ ყველაფერს, არის შესწრომილი, მაგრამ როგორც უკვე ვიტყვი, შემდგომ. ეტაპებზე, როცა ამ საბჭოთა ბედნიერებები აბსოლუტურად უშექმენად გადაიჭრა. ჭაღარი, გაზის გადაჭრა, ხო? ეს იყო თავდაცვის ერთ-ერთი საშუალება. ნუ ეს ისეთი საკითხია, რომ მაინც ბავშვებთან ვაკეთებ, რომელთესაც თუ საერთოდ შეამჩნიეს მუქარად, პირველ რიგში ვცდილობენ, რომ მთელი ნუ რაიმე გადავიდნენ რაღაც უფროსი და ამ გზით გაიცვლან თავი. და ლოგიკურიც არის, რომ რაზეც რაღაც აიყვანს. მაგრამ აი ისევ ეს სამიზნეა, ისევ რომ მასზე მუქარა და თავდაცვის შესაძლებლობების განხილვა. აქვე გეტყვით, რომ იწყებენ სხვათა შორის ყველა შესაძლებლობის დაცის ან ყველა შესაძლებლობის განხილვას. და მერე მეგონი რომ გაწვე, აი ამან ცოტა ისეთი გამოიწვია, რომ ცოტა გვიჭირს მის გაკეთება და ამან შეგვაწყვეტა კიდევაც იქიდან რომ ბავშვი სხვას ვერ აკეთებს ისე მარტივად, მაგრამ აღმოჩნდა რომ სულაც არ არის ეს რაიმე საგამბაშო, ბავშვი ფიქრობს და ის არტყობს რა, რაც ფიქრობია და ამის მერე ყოველდღე გადაწყვეტილება. აი ნახეთ, აქ ასევე იყო, ეხლა მე დაწვი პოზიციაზე გადაადგილება, ხაზის გაცვლა და ფიგურის დაცვა. აი ძალიან საინტერესოა და დაცულ პოზიციაზე გადადგება. შენ კიდევ ერთი უსაფრთხო საკითხი, ანუ ეს არის ის პოზიცია, სადაც ხედავ იმ საკითხის გადაადგილება თავისივე ფიგურის დახმარებით. ანუ ეს უკვე შეთანხმებული მოქმედება შეიძლება ვთქვათ, რომ იწყება ეს ეტაპს. და ძალიან საინტერესოა აი შემდეგი, ნახეთ, აქ უკვე ბავშვი რომელიც აკეთებს ერთ მსვლას და ხსნის გზას. აი ამ გზით ფიგურის დაცვა. აი მე ცოტა მოგვიანებით გაჩვენებთ ამას ეხება პოზიცია, რომელიც შედის სავარჯიშოებში და როგორ ამოხსნეს ეს პოზიცია და გაკეთებით, რომ ამ ყველაფრის შედეგია ბავშვები იმ პასუხს პოულობს. ნუ აი ეს მინი პარტიები ასევე ძალიან საინტერესოა, როგორც ხედავთ, მოკლე მცირე რაოდენობის ფიგურებია გრაფაზე, მაგრამ თანთავრობა დარღვეულია, ვთქვათ, რაზე და ბაიდები, შესაბამისად ერთ პლუს მთელი და ბაიდებიც ნახეთ. ნუ აქაც ძირითადი აქცენტი მაინც კეთდება მუქარებზე, უსაფრთხოებაზე და ასე შემდეგ. აი ნახეთ უკვე ეს სადაც შემდგომშია რა თქმა უნდა მოგვიანებით, ამას პირდაპირ არ არის მომიტანილი ამაზე, მაგრამ მე მოვიტანე, რომ გაჩვენოთ ეს, სადაც ბუნებრივ თამაშობენ და რა არის მიზანი, რომ გამარჯვებული ეს არის, ვინც მოწინააღმდეგეს ყველა ფიგურას აიღებს. და როცა აქ თამაშობენ, ორიენტირებულები მთლიანად არიან მუქარების შემთხვევაზე და მისგან თავი დაცვაზე, იმიტომ რომ იციან, აქ შამაშს ვერ ჩასვამ, ლექე არ არის. გამოდის გამოტაყენ, ხო? უნდა შენგან მუქარა სხვანაირად ვერ აიყვანენ და შემდგომში აი ამ ფიგურების გაყვანით გაიმარჯვენ. აი მე გეტყვით, როცა ეს პიესია გაითამაშეს და ვაკვირდებოდი, რა თქმა უნდა, გარკვეული დრო გაჭირდა, მაგრამ ძალიან საინტერესო სულები იყო, მერე მე არ მაქვს იმის დრო, რომ ცოტაფერი ვთქვათ, გავუკეთებ გამოსვლა, მაგრამ იანა დამიხსენებდა, ერთმანეთს ვიზიარებდით, აღბეჭდილი გვაქვს ზოგიერთი საკითხი, თუ როგორ გაითამაშეს ეს პოზიციები და რა ხდებოდა აი თამაშის პროცესში. კარგი, შემდეგ. ნუ, ცხადია, ჩვენ სწორედ თავად შემდეგზე, ასე ვღებულობთ ამ ყველაფრით და აი ნახეთ ეხლა პირველი პოზიცია. სადაც ეს პოზიცია შედის დროშიც არის, თავისთავად სავარჯიშოებშიც არის და აი გეტყვით, რომ ექვსი ბავშვიდან, პირდაპირ შემიძლია ვთქვათ, რომ ხუთმა მოსვლა ძალიან სწრაფად იპოვა. თუ არ შეჭირდა. რა არის საოცარი აქ, რომ ჯერ ერთი კუნდს აიყვანა უსაფრთხოდ. გააკეთა და პოულობს არ შეჭუჭულს. კუნდ ჭაღალ ვაშებზე დანარჩენი ბიჭები, რომელიც ამ კუნდს გაახსენა, არ აიღებს უსაფრთხოდ. და მერე პოულობს თავისთავად აი ამ კუნდის დაცვას. ხაზით. ნუ აი ესეც რო ერთს რო გაეხსენა და შეიძლება მეთქვა რომ აი ოჯახ მეჩიერი ბავშვია გამონახა, მაგრამ როცა ექვსიდან ხუთი ამას გამოკეთებს, ეს ცოტა სხვა რაღაცას ამბობს აქ, იმიტომ როგორ არის რომ ყველა მეჩიერი ესე ისე მე ერთად მოიპარა თავი, ხო? მაგრამ აი ეს აქ გააკეთა ნამდვილად აი ხუთმა ამ შემთხვევაში. აი მეორე პოზიცია გააკეთეთ, ხედარი საფრთხეშია და გადადის. აი. აქ კიდე ისევე უნდა დაცოს პოზიცია, ნახეთ თავისი ფიგურების შეთანხმებრივ მოქმედებას. ანუ ახსენე ისა და იმედად ეს საკითხი შემოდის. ანუ ემატება, ხო, აი ფიგურები როგორ იგებებოდნენ ერთმანეთთან და რო საჭიროა ეს დახმარება, ისე სხვანაირად ზოგიერთი პრობლემა ვერ გადაიჭრება, ხო? და აი ამ შემთხვევაში უკვე ეს საკითხიც ძალიან მნიშვნელოვანი და დროინდელია, რომ შეგვეხსნას. ცოტა მოგვიანებით, აი ეს უკვე წესრიგშია, ზოგიერთი ეს რთული პოზიციაა, მე პატარა ბავშვებისთვის დაფასება თიშია და აკეთებდა ფიგურებრივ სურათს. არც ეტლიება, არც მხედარიება, რა შეიძლება ყურება ჩადიან. ეხლა თქვენ დააღვიშვე, რომ აი შედარებით ნახევრად აქვთ დასი. და ეს ალბათ არ იმის შედეგი, რომ ყურება მაგითო ჩავიდეთ და გავაკეთეთ. და არც აი არც გაჭირვებია ჩემ ეს პოზიცია იმდენად მართლა რომ გააკეთეს, რომ ამოცნობით ცდაში მიცემული ქონდა ვთქვათ ეს სამუშაო დაფაზე აპოლიტიკურად და რო ამოცნობ ყველა სახლს ვერ პასუხობს. და სახლში რო წაიღო კონსტრუქტორ უფასად გადახმარება რაღაცა იმაზე. აი კაპეტინზე თვითონ შეძლეს გამსვლის ყოფნა. და ნუ აი ასევე შეიძლება აი აქ ერთი ისე მაგალითი და როგორი შეთანხმებაა, ხო? აი გარდა იმისა, რომ თავი დაიცვეს ამ მუქარისაგან, თავი გადაკეტეს ერთმანეთის ესეთი ფიგურების და აქ მიაქციეთ რომ ფიგურების რაოდენობასაც, ხო, ესეც ხო არის რა, უკვე რომ ბავშვი ყველა ფიგურა დაფაზე არის, ესეც ამას ეს კიდე გარკვეული ასე ვთქვათ, სირთულე გაქვს. ხო, მე მესმის, რომ რა შეიძლება ეპიზოდურ შემთხვევაში ბევრად მარტივია, მაგრამ ამ შემთხვევაში დაგიზვრაში ჯერ აღმოაჩინო შენ საფრთხე და შემდგომ მერე თავ დაჭის ეს მეთოდი, პირველი ესეც გასაწნებლებელია. შემდეგ მეფეზე დამუხდება და თიშა და შემოდის უკვე მეფე ნაბიჯ მივიცემ შამათისაბრ შეიძლება ითქვას ესე და უკვე ეს მეფე მეფის ზოგან ის ანუ აქამდე ნახავ მიმართულებას კი იგებოდი, ხო? ეხლა უკვე შემოდის მეფე. შემოდის მთავარი ფიგურა და ჩვენ აქამდე უკვე მივიდოდით. შეიძლება ესე. ნუ მეფე ჩვენ აქამდეც ერთ-ერთი წინ წამოწეული თემა იყო ყოველთვის და ყოველთვის ვცდილობდით, რომ თავიდანვე ჩაგვივლენდა ბავშვებისთვის, რომ მათი მთავარი სამიზნე მეფე. და იმისათვის, რომ მეფე დაარტყო და დააშამათო, ამ ყველაფერზე შეგვიძლია წავიდეთ შეწირვებზე და ასე და ასე შემდეგ. მაგრამ აი აქ როცა აი ნახეთ, ვსაუბრობთ თიშზე, ხო, მეფეზე დამუხდა და თავდაცვის საშუალებებზე. აი ძალიან გეხმარება უკვე აქაც ის გავლილი მასალა თავდაცვის შესახებ, რომელიც ჩვენ აქამდე გავიგეთ. ჩვეულებრივ მუქარა, მუქარისგან თავდაცვა ფიგურების შემთხვევაში და ამ დროს მეფე ხო ეს სამი საშუალება თავდაცვის. და არ გაუჭირათ ფაქტიურად, იმიტომ რომ პირველ რო რთულია გავლილი ფიგურის იზღის წამო მე იგი მუქარა და იმისგან თავის დაცვა და ამ დროს ახლა მარტო მეფეზე მუქარისგან თავის დაცვა ეს არ არის ისეთი რთული საკითხი. და ნუ აი მოცემული პოზიციები ამის შესახებ როგორ ხდება აყვანა ფიგურისა, დაფარება, დავუშვათ და მოქმედ უსაფრთხო პოზიციაზე გადაადგილება. მაგრამ ნახეთ რა არის, ესე იგი მეფის თავდაცვის საშუალებებს როცა ჩვენ მათთან ერთად გამოვიზამთ, აქ მე მაგალითად ცოტა დრო დავხარჯე, იმიტომ რომ მაინც აი ჩვენი ძმები პრაქტიკაში გვინდა რომ ეს მეფე ძალიან კარგად გავიგონ, კარგად შეიძინონ და ვცდილობდი რომ რაც შეიძლება მეტი პოზიცია გაეკეთებინა. უბრუნდებოდი ნაბიჯ არ ვგავდი წინ იმისთვის, რომ რაც შეიძლება ვთქვათ, პოზიციები თამაშის დროს აი აქცენტი გაეკეთებინა თანხმობრივ როგორ უნდა დაიცვან თიშისაგან თავი და ნამდვილად ეგეც ამაზე დროის ხარჯი. აი პრაქტიკული პოზიციები ნახოთ უკვე გამოაცხადეთ თიში უსაფრთხოდ. დააბრუნდეთ აქაც მთავარი თემა უსაფრთხო. მიუხედავად თავდასხმაზეა საუბარი, ხო, ვხვდებით უსაფრთხო. აი თიში ძალიან კარგი იყო ნახოთ, როცა ჩვენ დაგვანახა თავდაცვის შესახებ, რამდენად მნიშვნელოვანია იქ შეწირვაშიც კი თავის დაცვა. ანუ აი ეს საკითხი მე პირადად ნამდვილად აი ამ ყველაფრის მერე რაც. ფიჩი რა და ეს კითხვების შესაბამისად, რომელიც არეულად მიჩნდებოდა, რატო ესე, რატო ხდება, რატო ფიქრობენ ესე, აი სწორედ რაღაც შედეგი იმისაა, რომ ეს მიდგომა შეიცვალა ამ მეთოდით და ჩვენ თავდაცვიდან გადავდივართ თავდასხმაში. და ნუ ამ უკვე ცხადია, რომ არ ვარ და შესაბამისად პოულობენ სწორედ პასუხს. ნუ ესეც ვფიქრობ, აი თავიდანვე როცა ჩვენ აღვნიშნეთ, რომ გადაღებული უსაფრთხო, ხო, უბრალოდ ორი ფიგურა დაბაზე და უსაფრთხო უნდა გადააღებო. იქიდან მიიღებს საფლავის ეს ყველაფერი. და სანამ აქამდე მოვალ, იმდენი პოზიცია აქვს უკვე ნანახი, იმდენია გავლილი, რომ მათთვის ეს ფიჩის გამაცხადება დიდ პრობლემას არ წარმოადგენს და ვეწინი და დამატ ეს შეეხეთ, ნახეთ, ანუ შემდგომში შეგიძლიათ, მაგრამ ჩემს დაწინდებით, რომ ნახევრად დავკეთებენ ამ პასუხს. ფიშისგან თავის დაცვა. ნუ იმ ამოცანის მერე ეხლა რაც მე განახეთ იმდენი პარტია ერთ-ერთი გათამაშებით და ამ შვის ყოფნა ნამდვილად არ დაუკეთებლად, რომ ამ გზით დაიცვან, რა ზიარით დაუშვათ თავი. ხო, ან თუნდაც აი აქ თუ ჩააფარონ და სხვა შესაძლებლობები არ გამოიყენონ. ეს ნამდვილად უკვე ასეთები აღარც არის. ნუ მივედი მეფის გაშანებამდე, ანუ ეს დავაშანებოთ მეფე, ყველა მომზადებულები ვართ შეიძლება იმისთვის, რომ ეს თემა გავახსნათ. რომ რაც ვიტყვი და ავხსენე, სანამ აქამდე მივიდიოდით, ყველა ეტაპი შესრულებული გვაქვს. მათ შორის ვეტყვით იმას, რომ სანამ დავიწყებთ და გადავცემთ ამ თემას, აუცილებლად დავწმინდეთ კიდე მომიწია უკვე მიბუნება ზოგიერთ საკითხს და დავწმინდეთ, რომ ნამდვილად კარგად ავიგე ყველაფერი, ნამდვილად მზად არიან იმისთვის, რომ ეს თემა მათ გავიგოთ. იმიტომ რომ აი არ წეღანას ავნიშნე, რომ არ ვარსებობ ეს საშუალება, რომ ყველა გამიგებ მე არაფერს არ მიმაჩნია, ჩემ თავზე ვიფიქრე, რომ რაღაცა ზერელები გავიაროთ, ამის უფლებას არ მაწევს, ხვდები? იმიტომ რომ მე თუ რაღაცას ისევე გავაკეთებ, ხო, ის აუცილებლად წინ გამყავ. და ცხადია, მერე ძალიან რთულია. აი აქვე ჩვენ ვეტყვით, რომ გვქონდა ესეთი პრობლემებიც, გამეთანხმება ესეთი რამე ამაში, რომ ბავშვები არიან, რომლებიც მშვენიერ სახლში ასწავლიან, რაღაცა იციან, მშობელია, ეს ბუნებრივი პროცესია, ყველამ კარგად იცით ეს ცნობილი თემაა, მაგრამ აქ მათი ჩარევა, აი შეიძლება უფრო შაშიტი დამკვიდრებიც იყოს. და უნდა გავაკეთოთ, რომ არ ჩაერიონ. და ბავშვი რომელიც მოდის და ჯერ შამათი არ აგვიხსნა და ამ დროს საბავშვო შამათს აკეთებს ბავშვად, ხო, ბავშვი რომელსაც რაღაც დაცვებზე ვეუბნებით და ამ დროს იქ რაღაცა როკზე მელაპარაკება, რომ ერთ თვალით არ უნახია ჩვენ და ერთვარ ეს წინ წამოიკვირა რაღაც თამაშის დროს ჩანგარია რა, რა ჩანგარია ეს აი იქამდე ეს ჩვენთან ეს ძალიან ცუდია, ეგ რა დროს ამუშავა, რასაც ბავშვებს იტოვენ ამ შემთხვევაში მშობლები. ხო, არა, დამხმარე ვინც არ უნდა იყოს. იმიტომ რომ ჩვენ მაშინ გაგვიჭირდება, ვერწმუნეთ, აი ამ საკითხების ჯერ ფიშის ეს გააზრება და შემდგომ უკვე ესე გავლა, იმიტომ რომ სადღაც იჩემს ბავშვს ეს ყველაფერი და დაგვხვდება წინ, რომელიც ისევ ჩვენი გამოსასწორებელია და არ ვიცით ჩვეულებრივ საერთოდ აქ რამდენი შესაძლებელი იქნება ეგ. და უფლებაც არ გვაქვს, რომ ესე გავიაროთ და ყურადღება არ მივაქციოთ ამ საკითხს. აი გადავიდეთ, ნუ გაშამათება მეფის, აი მეფე შენ გავხსენე ეს საკითხი, აი მეფის აღთქმა, ხო, ეს სივრცე, ეს განკუთვნილება და შემდგომ რა თქმა უნდა გაზიერი, რომელიც მეფობაში შედის და აი როგორც ვთქვათ, ეგ დამხმარე გზა. აი სტრუქტურად ეხლა თქვენ ნახავთ როგორ არის შამათი, ხო? და რას სწავლობენ, რას ვაკეთებენ და გავუსვევ ისე რაღაც ხაზს, რაც აქამდე მე პირად ყურადღება არ მოგცემ. ნახეთ, დაახლოებით პირველი დამხმარე გზა, ხო? როდესაც ფიგურა აკეთებს შამათს და მას რაღაც ეს ეჭირება დახმარება. და ეს შეთანხმებული ჰარმონიული მოქმედება ფიგურებს შორის. გამაგრება თვითონ ყურადღება იმაზე რომ ჭირდება ეს დამხმარე ძალა, არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს საინტერესო. იმიტომ რომ თუ ბავშვმა ვერ გაიგო, შემდგომში გვიჭირდა ყოველთვის ცდილობს რაღაცა შორიდან გააკეთოს, ის შორიდან ვერ აკეთებს, ახლოს. ხილობს, ახლავს ველმინგის ნერვებთან. დოქტორი როდესაც ეს საკითხი გაგებია, უკვე ეს პრობლემაც მოხსნილია და თამამად გადაბრუნებიან ნერვებთან ახლოს. და აი ეს პოზიციები სავარჯიშოები, რომელიც ნუ შესაბამისად თქვენ აქ გვაქვთ. ნუ აქ უხსნით, შემდგომ უკვე თავად აკეთებენ, ამას თვითონ პოულობენ დამხმარე ფიგურასაც და ფიგურა, რომელიც დავუშვათ შამათს აკეთებს, ხო? აი ჩვენ ვხედავთ აქ უკვე ამას. ნუ აქ კიდე დავიზღვრავთ, რომ აქ შესაძლებელია თავისი ურთიერთობა შევეშალოთ და ამაზე გაკეთდეს ეს მოწინააღმგის პირები შეიძლება აღმოჩნდეს დამხმარე ძალა ჩვენს. მცვლელი და მდევარი. აი ესე ნამდვილად მე არ დამიწია, რომ მცველია, მდევარია, მოდით მივაქციოთ პირველი ყურადღება მცველს, რომელიც ისადგუჯებს და მერე ვიპოვოთ მდევარი, რომელიც მეფეს ერთ თვეში გამოაცხადებს. ნუ ყოველ შემთხვევაში მე ჩემ თავზე ვიცი ასე დაწვრილებულ დეტალურად ამ საკითხებში ნამდვილად არ შემსრულა არასოდეს. არ იხსენებია არც მცველი, არც მდევარი და პლუს ამოხსნის დროს ვთქვათ, რომ შესხმული იყოს, მე უკვე სასაუბრო თემა ცხოვრობს. იმას კი არ რომელი, აი ეს კი არ ესე უნდა გაგეკეთებინა შამათი და არა, გვითხოვს, კი აბა რომელია მცველი, ხო, აბა ჯერ ის, აბა რომელია მდევარი. აი ესე ნაბიჯ გვითხოვს და ერთხელ ორჯერ სამჯერ და მერე უკვე თავად იწყებენ ამ ყველაფრის ძიებას. აი ნახეთ დაახლოებით მცველი ფუჯებისა და მდევარი მეფისა. ამას როგორც კი ბავშვი უკვე აიღებს, აიფიქსირებს, მერწმუნებს, აი საოცარი ეს არის, როდესაც უკვე ისინი იპოვებენ რაღაცა შეთანხმებულ მოქმედებას და შამათის დროს ესე გამოყოფილი აქვს ყველაფერი და რაც არ უნდა რთული იყოს შამათი, აი ძალიან მართლა აი გუშინ ნატო გავჩვენებ პოზიციები, სადაც არც ერთი ფიგურა არ არის მოცემული, ვთქვათ, ოთხი ფიგურა და თვითონ უნდა იპოვონ რაღაცა დანალახი მოცემული უჩვენებელი ფიგურები და გაკეთდეს შამათი. საოცარ გაკეთებენ, იმიტომ რომ ეძებენ ჯერ აი ამ მცველს, სვავენ ამ მცველს, წარგუებენ მეფეს ყველა უჯრას და ბოლოს სვავენ ამ მდევარ ფიგურას. შემდეგ ეს ეს თანმიმდევრობა როგორ არის, აი იქ გამოშვენ იმ პოზიციების ამოხსნაში ეს ყოველი. როცა უყურებენ რომ ხსნიდნენ იმ პოზიციებს, ზოგიერთ პოზიციაზე ფიქრობდი მე თვითონ, აბა როგორ არის შამათი მესვი, რაღაც ბატონობა რო მჭირდებოდა, ერთ შემთხვევაში მეორე რო დამასვოდა, ისე სწრაფად თქვა, რომ ძალეს არ დავუჯერებ ერთმიერთად. აი ესეთი შემთხვევაც იყო. ნუ აი რაც ვხედავთ, ხოლმე მცველი და ლაზიერი მდევარი. და მინი პარტია. საოცარია ეს მინი პარტიაც, მე ვფიქრობ, ერთ-ერთი აღმოჩენა იყო ჩემთვის, იმიტომ რომ მე არ მქონდა შეხება ამ მინი პარტიასთან და თავიდან მე მეგონა რომ ეს აკეთებენ ესეთი ობიექტები, ნახეთ დაახლოებით როგორ არის. მოცემულია თეთრი ფერი, მოცემულია ფერის გარეშე და მოცემულია შავების მეფე. რა უნდა გავაშამათოთ შავების მეფე, მაგრამ არის პირობა, წინა პირობა. ყველა სხვა უნდა გაკეთეს ქვიშში. აბსოლუტურად თეთრები ყველა სხვას ქვიშით გაკეთეს. ანუ ქიშები უნდა მივიდნენ შამათში. აი მე არ გამახსენდა როგორ ვასწავლი ხოლმე რაღაც დროში შამათს, ესე ქიში შამათი მეთქი. აქ ეს ყველაფერი ნახეთ როგორი შედის. ძალაუნევრად იძულებულია რომ ამ ქიშებით მივიდე შამათი. წარმოიდგინეთ პოზიცია, აი სათამაშო პოზიცია არ ყავს, სადაც შამათი უნდა გააკეთოს და პირველში ამას ეს. ასე ფორსირებულად მივიდნენ შამათი. იმიტომ რომ ეს აქვს ნანახი, ეს აქვს და ამ ჩვენ შეგვიძლია გარკვეული სიტუაციების შეტანა, შეგვიძლია აი დავამატოთ, დავამატოთ რა ჩვენზეა დამოკიდებული როგორ გავაკეთებთ რაღაც თავდაცვის საშუალებას მივცეთ და ნუ ეს ბევრნაირი კომბინაცია შეიძლება აქ მერწმუნეთ, უფრო გამჭვირვალე შეიძლება გაერთიანება და ასე და ასე შემდეგ. მაგრამ ძალიან საინტერესოა და ამ თამაშს რო უყურებდი როგორ აკეთებდნენ, მე ბოლოს ოთხ ცვლაში, ხუთ ცვლაში რანაირად რასაკვირველია. ცალკე თავდაცვაც, თუმცა მეტია ამით უფრო მაგრამ აქაც შამათს კი არასწორად გაკეთებენ სხვას, მაგრამ მუქარის ქვეშ მეფეს აშლიან. ესე საინტერესოა თავდაცვა, შავები ისე თამაშობენ, ისე ღებულობენ შამათს, ერთს არ გადავლენ უჯრაზე, სადაც მათ ქიში ეკიდეს. ესეც ერთ-ერთი აღმოჩენა იყო ჩემი ამ შემთხვევაში. ნუ აი შემდეგ. გამოვაქვს ამ პოზიცია, თქვენ წარმოიდგინეთ, ესე სადაც როგორ არის ეს ტვირობაში, ეს პოზიცია დავალაგე, გეტყვით, აი სრული პასუხისმგებლობით, რომ ყველა ბავშვმა აიხანა ხედავი რაში უნდა გააკეთე შამათი. აუცილებელი ვთქვათ, რომ ნაზერია არის ქვეშაა და არ იყვანენ ამ გაზეთას. აკეთებენ შაბათს. აი გუშინ ამაზეც იყო საუბარი, ორიენტირებულები არიან შაბათზე. აქ ეს მატერიალი არაფერი არის, აი ახლა თქვენ შეგიძლიათ გადაუღოთ აი იმას, რომ ეს პოზიცია შეფლებათ აუცილებლად და რაღაცნაირად ეს ყველა გავშენებათ აუცილებლად გახსნათ, არც ერთ დღეს მეგონი აქ ნაზერის დაკეტა. პირდაპირ გააკეთა შაბათზე ცოტა დაშვება. ნუ აი ეს უკვე ვფიქრობ შედეგია იმ ყველაფრისა, რაც ჩვენ ვნახეთ, ხო? და ამ კიდევ ვიმეორებ რა, ეს ლაპარაკი 5-6 წლის ბავშვებზე. მეწმუნე არც ერთი არ არის მიზეზი და აი ესე განიჯებს გავს. ასევე აი მეორე პოზიცია, ეს უკვე არის თვითონ პარტიიდან, დიანა გამეწინება, დიანის მოსწავლეები გამოშვებდნენ ამ პოზიციას. ვიდეოც გვაქვს გადაღებული, შეგიძლიათ გაჩვენოთ ვიდეოც, ეს ვიდეო, როგორ თამაშობენ. და შალვი რა აკეთებენ, რა თქმა უნდა, აკეთებენ ეტლიერებს საზღვას და შემდგომში ასე ხაშური აკეთებენ შაბათს. ნუ აი აქაც მივდივარ იმამდე, რომ ასე ნალევად არ შენახება ესეთი ვთქვათ კომბინაცია ესე ვთქვათ, მათ შენ არ იციან ეს რა არის, როგორ გააკეთე. ეს სხვა რაღაციდან გამომდინარეა. მე მახსოვს არ დავიჯერე და დიანას ვერ მივხვდიან რაღაც. და დიანა მაჩვენა თვითონ გადაღებული ტელეფონით შეხედე რა. ვიღებინო და სულ შემდგომი და გაკეთდა ესეთი რაღაცა. და ნუ ვიტყვი რა რანაირად. აი ეს დავხედე და ყველა რომ ნამდვილად ესეთი რაღაცა არის. ნუ აი უკვე შეგვიძლია თამამად ვთქვა, რომ ეს ყველაფერი დამახინჯებულია მინიმუმ და აი მე მქონდა ხანდახან ისეთი ფიქრი, რომ მაგრამ ესე ახალგაზრდა ჯარები როგორ არის ესე პატარა ასაკში ამ რეიტინგები და ასე შედეგებს აღწევენ და ზოგიერთი უცხო და ზოგიერთი ისეთი ქვეყნის წარმომადგენლები, რომ აქამდე ჩვენ როგორც ჭადრაკეს ასე უკვე რაღაცა არ ვიცოდი მიიყვნენ რა იქნება, სადაც იცოდნენ თუ არა და ნამდვილად გამოდის და ჩვენივრად თამაშობს. მსოფლიოზე აქ ყველაფერ ამ დარბაზში არაერთი ყოფილვარ და ვნახია, თუ როგორ თამაშობენ პატარა ბავშვები, იგივე 8 წლის ბავშვები და სულ მქონდა ეს სიტყვა, როგორ თამაშობენ, როგორ აკეთებენ ეს. და აი ახლა როცა ამ ყველაფერს ვუყურებ, უკვე ნათელია, როგორ მივიდნენ ამ შედეგამდე ეს ყველაფერი. როგორ მივიდნენ. რა მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი ქართული სკოლა ძალიან დიდი სკოლაა, ძალიან დიდი ძლიერი მწვრთნელებით, მაგრამ აი ჩემ თავზე ვიტყვი ისევე, მე სულ სხვანაირად შევხედდი ახლა ყველაფერს, როდესაც ამ ყველაფერს გავეცანი და ახლა შედეგებმა მით უმეტეს სულ სხვა მიმართულებით წამოიყვანა. კარგი. დაცვა და მონგერიანი დაცვა. ესეც ძალიან საინტერესო თემაა. მოდით გადავიდეთ. ფიგურების მერკურის შესწავლა, ფიგურების ზუსტი ეროვნული თანმიმდევრობის შესწავლა, ფიგურების მობილობა, ფიგურების ზუსტი მახასიათებლები. ანუ მე ეს არ შევდივარ ცოტა თეორიულ საკითხებში მიმართ, ესე გაჩვენებ უბრალოდ როგორ არის ეს ფიგურები და როგორ მიმდინარეობს, მაგრამ ეს საკითხები რამაც გავლა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ბავშვები ფიგურებს უკვე კარგად აღიქვავენ, დაფასას კარგად აღიქვავენ და ნამდვილად ეს ყველაფერი უნდა პრაქტიკაში გაიმეოროს, გადაიტანოს რქონი უნდა იყოფილ და ცხადია აქაც არის გარკვეული კითხვები, აი როგორ ამ ყველაფერს განახორციელებენ პრაქტიკაში. აი დაცვა, მოვლენები მაგალითად დაცვა გასაგებია, ვთქვათ, ლაზიელი დაიცვალა, ერთი დაიცვალა, ანუ აი მონგერიანი დაცვა, მე მაგალითად კიდევ ვიტყვი, რომ არანაირი ისა მონგერიან დაცვაზე არ მქონია აქცენტი არ არის გაკეთებული, მაგრამ აქაც ცხადია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და ღვირს ამაზეც ყურადღების გამოყენება. მოდით ვნახოთ შედეგი, ხო? აი ამ მეთოდებით განხილვისა, სამდე მივიდივართ. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო პოზიცია თამაშობდნენ და ეს ის გასაოცარი პასუხი თეთრებისა, იმიტომ რომ როგორც წესი ბავშვები პატარები რასაც დაინახავენ ასახავენ ყველაფერს იტყვიან. უარი თქვეს ამაზე და კეთება იდეა აიწონა. აი, არ ვიცი ეხლა როგორ გითხრათ, როგორ აღიზარდ, მაგრამ მე ჩემი გვარი დაიმნახა ნამდვილად არ მისწავლა. არ გააკეთე ერთი აიათი წაიკითხე, არ თავად არის როგორც წესი, რაც აქამდე ნახავთ 113 120 ამას კედან არავინ არ გაუშვებდა, იმიტომ რომ ახლა არ ვარ გაშვებული და კარგია ყველას არ გავუშვებ. მართალია ეს პოზიცია ცოტა გვიან არის და მე მეთქვი მე აი რაღაც სულ ეხლა ამას ანუ მეორე საფეხურზე იწყება თემა, რომ ამაზე ვესაუბრება, აქტივობა ძალიან საინტერესო თემაა, მე მაგალითად გავჩერდი შენაკებაზე და მე მაგაზე ვარ არ მიმიწევს უფრო კარგად და ამას კარგად არ ვარ. და მეხელს ნათამაშობ ეს ყველაფერი და ეგ რაც ხდება, ანუ ეს უკვე გასაკვირი აღარ არის. აი მერე გადავიდეთ უკვე შემდგომში ისეთ პოზიციებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. გავამაგებული მუქა. ნუ აქაც რაზეა საუბარი? უბრალოდ მნიშვნელოვანი თემაა და ეხლა გეტყვით აქ რამ გამოგვეცა ამ თემაში და იგივე წუთი შეთანხმების მართვის შესწავლა. ნახეთ რატო მართვის შესწავლა. ეს რაღაც უცნაური რაღაცაა, ნუ ურთიერთობის შესახებ მე რა მართვა, რა შესწავლა, როგორ შეიძლება რა შენ ესე ესაუბრე პატარა მე ესე და ამ მიგება რომ ამ თემისთვის აქ მომენტი და ჩემთვისაც რაღაც უცნაური ისა და რა მართვა ვიძახი როგორ შეიძლება. და მეტი დეტალი შექმნის აღარ. ახლა ნახეთ რაზეა საუბარი. შეხედეთ გააკვირდით აქ. პირველ ფიგურების ურთიერთშეთანხმების მართვა. ხედავთ რომ ორ ფიგურას მიზანშია გამოღებული მხედრალი, ხუთსემუქრება ერთი და იცავს ფართო ფართო. რას ნიშნავს მართვა? მე შემიძლია ნებისმიერი ავიყვანო, მაგრამ აქ უნდა მართო რითი ავიყვანო. ხვდებით? ანუ ერთი რო დავიწყო, წავაგებ მატერიალს, ხუთი თუ დავიწყებ, მოვიგებ მატერიალს. აი ეს მართვა საოცარი შედეგის მომტანია, იმიტომ რომ როცა ჩვენ მართვაზე ვსაუბრობთ, ეხლა ცხადია აქ უნდა განვიხილოთ ბავშვებმა ისის ეს და მერე იქნება გადაწყვეტილება. ამას სწავლობენ პედაგოგები და არა ერთ თავს პოზიციას აკეთებენ შემდგომში და სწორ გადაწყვეტილებას იღებენ. აი იგივე აქ მოკლედ ჩვენ ვხედავთ, ხო, ეს გასაგებია, აქაც იგივეა, მოცემული, რომ რაზე განსხვავება და თავს იყვანს ეს. აი ეს არის მართვა სწორედ აქ რა გავმართეთ. შემდეგ, მუქარე გაუგებური მუქარე მატერიალური ეფექტის მოპოვების შესაძლებლობა. ანუ ეს არის ერთ-ერთი შესაძლებლობა მატერიალური უპირატესობის მოპოვების. ნუ იქნებ დაუცველი ფიგურა დავუშვათ, ხო, და მისი ანუ ფიგურა როდესაც დაცულია და არ იყვანს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ერთი უთევს, ერთი იცავს. მაგრამ აი აქ უკვე ვხედავთ ჩვენ გაორმაგებას, ხო? აი ეს არის რომ ორი უთევს და ერთი იცავს. და აი აქაც გეტყვით, რომ თემა სამიზნეებისა, თემა უსაფრთხოებისა აქაც ფაქტიურად მეორდება და გარკვეულ სავარჯიშოებში ეს თემაც შედის. შემდეგ, ნუ აქვე უნდა ავუცვათ, რომ გაორმაგებული მუქარა ეს არ ნიშნავს, რომ ყოველთვის მატერიალურ უპირატესობას მოიტანს. ესეც მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ არ უნდა ჩამოვხარიხოთ, რომ დავუშვათ ამ შემთხვევაში ყოველთვის საფრთხეა და ყოველთვის უნდა, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ამ შემთხვევაში არის ნამდვილად გაორმაგებული მუქარა, მაგრამ მატერიალური უპირატესობის მიღება არ ხდება. ნუ ეს შესაბამისად გამოცდილებაც. გადავიდეთ. და აი პრაქტიკული პოზიცია. ნახეთ. პირველი პოზიცია. ნუ აი უყურებთ, ხედავთ, რომ მუქარის ქვეშა გაორმაგებული მუქარა, თუ ეტლი აიყვანს ამ შემთხვევაში ამას მოყვება ოღრის აყვანა და მოვიგებთ მატერიალს და თუ მხედრით აიყვანს უკვე აი ეს არის მართვა, რომელზეც ეხლა ვლაპარაკობთ და ასეთი სავარჯიშო არაერთია მოცემული მაქვს. ნუ როცა ჩვენ ამას ვხსნით, შესაბამისად გამოცანდა ხელშეწყობილები კარგად აყვანა გვაქვს, მაგრამ რაც მთავარი აქ ყურადღება უნდა მიაქციოთ, როგორ პოულობენ ამ თემას. აი ამ სამიზნეს როგორ პოულობენ, როგორ პოულობენ ამ ფიგურებს, რომლებიც ქმნიან ამ გაორმაგებულ მუქარას. ასევე ისევ შედის უსაფრთხოების თემა, რომელიც ჩვენ გვეხმარება, რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღოთ. აი იგივე გახლავთ აქ, ხო? ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა გასაგებია და ანალოგიურად. ნუ აი ეს კიდე გააკვირდით ეტლი ერვიდა, ამ შემთხვევაში ეტლი ერვა შამათია და ცხადია უნდა იყოს. ნუ აი. ვნახავთ მერე კიდე გაჩვენებთ როგორ გექნებიან ამ გადაწყვეტილებას პრაქტიკაში. აი აქაც ხედავთ რაზე იდევს შეცდომა, იმიტომ რომ შამათია ამ შემთხვევაში, მე ვიკითხები, რომ იქ ქიშია და რჩება ნათელი როგორც. აი ეს არის მართვა. ძალიან საინტერესო თემაა. ძალიან საინტერესო თემაა, მე ვიტყვით, რომ ამ თემაზე მუშაობა ესე უნდა, იმიტომ რომ ჯერ ერთ ვხსნი, დანგრეული გვაქვს გამთენიას სასწავლებელი, მაგრამ შემდეგ რო შემდეგ ვხედავ, ნუ ეს სულ სხვა რაღაც რა, რომ ესე გათვლით ზუსტად დავე ნაბიჯებს და ფაქტიურად ისინი ძალიან მნიშვნელოვან დეტალს ეცნობიან და შეძლო ამას პრაქტიკაში მიიყავენ. შედით. აი პოზიცია, რომელიც გათამაშა, მე არ შემიძლია ახლა რაც დავზღუდო, რომ რატომ მივიღე ეს გადაწყვეტილება, მაგრამ ეს ჩემი მოსაზრება პირადად გეტყვით, არ ვიცი, არც მიკითხავს, არც მგონია მაგისტრო რომ ამაზე მეკითხა, მაგრამ რო დავინტერესდი, დავიმახსოვრე და იმას ვიტყვი. ნახეთ რა გადაწყვეტილება მივიღო ეს შემდგომ, აი სულ ესეც ეხლა ახლა გათამაშდა, აიღო მხედრით და აიღო ყუთით. რატომ? რომ ამაზე ჩააბარა უკან. ვერ გეტყვით, რომ აი ნამდვილად არ შემიძლია გითხრათ, რომ ეს ახლა გააზრებულად ყველაფერი ისე გააკეთა, ცოტა შეიძლება დაუშვათ ყუთი აეგო, მაგრამ მერე აღარ აეგო, ხო, დაუშვათ რა ბევრი რაღაცა შეიძლება. არ არის გამორიცხული თუ ეს წარგება. მე ვერ გამოვრიცხავ ამავდროულად, რომ შეიძლება ეს გაიტახა. იმიტომ რომ ისეთი რამეები ვნახეთ უკვე ჩვენ და აი ცოტა შევესწავლი რა გააკეთეს, ფიქრობ, რომ და საშუალო. რომ გათავ დაინახა ეს შამათი, მე უხარიშგებდა და ამიტომ გააკეთა ეს. ნუ ვერ გავარ კიდევ ერთხელ ვიმეორებ თავს, მაგრამ ნამდვილად დასაკმაყოფილებელია აი ეს გათვლა და ეს ნაბიჯი. როგორც წესი, ახლა სამი ოთხი სხვის გათვლა აქ არ ხდება ხოლმე, ამიტომ მეტად მაინც ძირითადად კორსიანებია, ლამბახოვანი და ასე შემდეგ. მაგრამ ესე, მაგრამ ნუ არ ვიცი. თქვენთვის მგონია დანარჩენი, მე ნამდვილად ვეჭვობ, რომ არის რაღაც ამაში ჯერს, მაგრამ თავს ვერ დავტოვებ. და მიღწეული შედეგი. შეხედეთ, აი ეს უკვე თვითონ პარტიაში, სათამაშო პარტიაში, ხო, ეხლა ნახეთ, მე უკვე გაჩვენებთ აი საბოლოო ჯამში რა შედეგები მივიღეთ უკვე პარტიებში, ამოცანებში ბავშვები უკვე სხვადასხვა ეტაპზეა, ეს არ არის თემატურად მიყოლული. ეს პირველი არის უკვე მათი ნათამაშები პარტია და ნათეთრები აკეთებენ ლაზიებ A6. რო ვკითხე, სხვათა შორის კითხვა ესე შექმნელი გაორმაგებული მუქარა. ნუ რა გაორმაგებული მუქარა გადმოგიდენია, ერთი უყურებს ხედავს რომ ერთი იტყვის, ერთი იცავს და ეხმარება. შედის ჰარმონიაში ერთთან ქუნის მუქარს ამავდროულად კიდე შამათის მუქარას. და ნუ ხა იქ მე არ ვიცი, შამათი მგონი და ვერ გააკეთა, გავიგე რაღაც იყო მერე წავიდა, მაგრამ თვითონ ესვლა უკვე ლაზიერი A1 და აი ამ შამათის შექმნა უკვე საინტერესოა. თო ეს არის თამაშის პროცესი ერთია, როდესაც ჩვენ ვასწავლებთ ამოცანას და რომელიმე ამოხსნას და რაღაც შეიძლება რაღაც მოთითების და ხო პრაქტიკაში ასეც როცა აკეთებენ, ეს უკვე ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაც შეფიცეთ ვახდენთ, რაღაცა უკვე ხელმისაწვდომია ჩვენთვის, რომ შეგვიძლია წინ ვიაროთ, გადავდოთ წინ ნაბიჯები და ასეც ძალიან ბევრს ვნახავთ კიდე. ეს ამოცანაა თავისთავად, აქაც ნახეთ, უსაფრე მხედრით ითვას და ერთვას იცავს, ერთვა უჯრას იცავს. აი აქაც ეს კიდევ მეტად დასაფიქრებელია, რომ ნუ რა ხდება ამ აყვანაზე შამათია თავისთავად და იყვანს ამათ. რომ აღებაზე ქიში ჩაიყვანეს და შამათი აღებას. ეს ამოცანაშია, ამ ამოცანას ვინც ნახავთ, შევხვდებით და ნუ აქაც მე ხა შემიძლია გითხრათ, რომ ხა ყველა და ხუთივე და ექვსივე ესე არ მინდა, მაგრამ ხა სამი ბავშვი, ოთხი ბავშვი რო გააკეთებს, ეს უკვე რაღაც სხვა რამეს გვეუბნება. და აი აქაც თავის მხრივ ლაზიერი იყვანს, რომ შემდეგ ჩააბაროს. აი ეს პოზიცია კიდე, აი ეს იმეთის აქტივობაზე მე ყველაზე ძალიან მიმეწონა ეს პოზიცია, აი გააკვირდით რა თემა არის გააქტიურება ფიგურისა. ეს მგონი სანამ ამას ახლა არ გავშალავ ვისაუბრეთ, ჩემი მასწავლეს არ ეხება. მაგრამ იმედს ის თუ ესეთ აი კეთილად შევიტანე ეს ლექცია, რომ თქვენთვისაც მენახებინა და აი ყველაფერი აქაა თავმოყრილი ამ პოზიციაში. სულ თეთრებისაა და ნახეთ ისინი რას აპოვებენ. კუბები, კუა ორი და სამის დილზე შეხვედრა. ხა რატო? ეს არ განმეორებინათ და რატო? მათ იციან, თურმე დავიზარდე სამიზნეები, დავუწვიდო ფიგურა გავლილი აქვს და თემა რომელიც შემოვიდა გააქტიურებაზე ფიგურის, აი იმიტომ ვიტყვი რომ იმაზე ვარ გაჩერებული და არ ვაგებ არსად ასვლა ჯერ უნდა კარგად იმას და აი იქ არის ეს საკითხი და ნაყოფიერი ნახევარწრიულად გავასწრებს ამას. და ამიტომ აქ გამომივიდა ეს საკითხი. თუმცა აქ არის ხო მეორე გზა, მაგრამ მე აქ არ გეტყვით რომ დავუშვათ მე ასწრებს თუ არა ეს განხილული არის და ასე შემდეგ, მაგრამ ნახეთ უმოკლესი გზა. აი ეს თემა ძალიან საინტერესოა დამოვხდა უკვე წინ. როცა პოულობენ უმოკლეს გზას მიზნამდე. და ამან გამოიწვია ეს შედეგი. მე ესე ვფიქრობ, ყოველ შემთხვევაში. თუ ეხლა ის ხო გაითვალა და ესე არ ვარგო და მე მოვიდა და ასწრებს, რა თქმა უნდა ეს არ ჯერავს, ეს ესე არ იქნებოდა, მაგრამ ის ნამდვილად უჯერავს, რომ ის ეს უმოკლესი გზა არის. აი ეს ნამდვილად. და ბოლოს ეს უკვე ჩემი მოძინა, ეს რო ნახეს ვერ გავიჯერე და მე უბრალოდ აბა მოდი კიდე რაღაცას გავამეორებ, აი დიანა დამერწმუნა, ვაჩვენე ეს პოზიცია და დიანა მას მითხრა რომ არა არა და აი მერწმუნე C5-იც ვთქვა რა. კვლავ ისევე აი იმ მიზნით რომ ბოდიში აი წინავი და ყუ გადახდა C4 და მე-7-ზე რომ იქ სამი ზი აქვს მარტივი და აი ეს არის. ეს იმ სავარჯიშოების შედეგია, რომელიც თავადობრივად ჩვენ გვიქმნება იქა და ამ ყველაფერზე რა თქმა უნდა, აი ამან შემიძლია ვთქვა, რომ მათ გავლილი აქვს და შეგვიძლია. ნუ აი ან აი ეს პოზიცია მაგალითად სავარჯიშოებშია, აი ეს პოზიცია ზუსტად სავარჯიშოებშია და შემიძლია ეს E5, შემდგომ ხედავთ C5 და აი ამ პოზიციამ გამაფიქრა კიდე ეს ხო ძალიან საინტერესო მეფე დ4-ზე ესეც ბოლო თემიდან არის და ესეც მარტო წამოვიღე, რომ მინდა ესეც მეჩვენებინა. ნახეთ მეფე დ2 ამბობ. რატო? უნდა ეს გააქტიურება ეს. და საოცარი ის არის, მე ნაჩვენებიც არის რა ეს ყველაფერი, რომ აი ეს პოზიცია თქვენ თითქოს შეხვდებათ, მე როგორც მახსოვს, თითქოს და თითქოს შეხვდებათ ეს პოზიცია. ნახეთ, არ უშვებს ერთს, ანუ არ აძლევს მას გააქტიურების საშუალებას. აი შემიძლია გითხრათ, რომ უცნაურია ეს ყველაფერი, ალბათ ძნელად დასაჯერებელიც კი არის, იმიტომ რომ როგორ შეიძლება აი ესეც შემიძლია გავიტანო. მერწმუნეთ ეს ესე. მერწმუნეთ მე შემიძლია ზოგიერთი მასალა გაჩვენებთ კიდევაც, ეხლა გადაგეგმით რაღაცები, მინდა ნამდვილად ბავშვებსაც გააკეთოს. ზოგიერთი სავარჯიშო, რომელიც მოცემულია თავისთავად და ჩვენ რაღაც ბეჭდავ დავაძლევით, რა შენახულიც მაქვს და იქ თავიანთ ეს როგორ არის გასმული ეს ვთქვათ სულები შემიძლია ეს. ძალიან საინტერესოა და ნუ ცხადია მე შევაჯამებ და გეტყვით, რომ ეს რაც შედიხართ ეს გააკეთებთ, გამომჯერებელი აძლევს ძალიან დიდ იმედს, რომ ჩვენ ვთქვათ უკეთესი თაობა გაგვეძლება, ნამდვილად შედეგებზე ორიენტირებულები და იმ სასწრაფეს მივაღწევთ ყველანი ერთად, იმიტომ რომ როგორც დასაწყისში ვთქვი, ერთი ადამიანი ამას ვერ შეძლებს, მე იმედი მაქვს, აი როგორც ჩვენ ისე შევჭრით და თავიდან დავიწყეთ, რომ ოთხმა და ერთად ვხედავთ ძალიან ბევრი ვართ, ბევრს გაგვიჩნდება ცნობილი, მოხარული ვიქნებით, რომ ერთმანეთს თუ რამე მსგავს საინტერესოს ნახავთ, გაუზიაროთ, რაღაც შევკრიბოთ ეს ყველაფერი, მე დიდი სიამოვნებით აი ამ ყველაფერში მივიღებ მონაწილეობას და აი თქვენთან ერთად ვფიქრობ, რომ ძალიან დიდ წარმატებებს მივაღწევთ. ყველანი ერთად. ვისურვებთ სწრაფ ატერებს, დიდი მადლობა მისწრაფ. მადლობა ღვიჩას. ეხლა კი ჩვენი გენიური შესვენება ყავაზე. გებოდიშებთ და გთხოვთ დაუთვალისწინოთ, რომ ის რო დარგდება 5 წუთი, ისევ დავაბრუნდეთ ჩვენ ის რო რაც დავიწყეთ..